ჩი აღმოჩნდა რომ გამოძიება ერთი დღით ადრე უკვე დაწყებული იყო ხომ არ ნიშნავს ეს ბარალდუჩ დონეზე და ვამბობ რომ სამართალ დამცველებმა მაგალითად ბევრად უფრო ადრე იცოდნენ სმიტების მკვლელობის შესახებ და ამას მალავდნენ ან რატომ გვიმკიცებდნენ შემდეგ რომ დინარეში ნაპოვნი რაიან სმიტის ცხედარს ძალადობის არანაირი კვალი არ ეტყობოდა და მკვლელობის ვერსია არ განიხილებოდა მე თვითონ მაქვს ნანახი მოკული სმიტის ფოტო რომელიც საქმეში დევს და სადაც პირდაპირ ჩანს რომ მამაკაცს მარცხენა თვალის ნაცვლად ფაქტობრივად უზარმაზარი ნახრეტი აქვს და სერიოზული დაზიანებები აქვს ფეხებსაც ბავშვის ზებნა მაშველებმა მანამდე შეწყვიტეს ვიდრე დანამდვილებით ეცოდინებოდათ რომ ის მკვდარია რატომ წარმოგიდგენიათ ბავშვი შეიძლებოდა ამ დროს ცოცხალი ყოფილიყო და სიცოცხლის უკანასკნელ წუთებს ითვლიდა მაშველებმა კი ტერიტორია მიატოვეს სხვა კითხვებიც არსებობს რომლებსაც თქვენ ახლა ნახავთ და კიდევ ერთი საინტერესო ამბავი მოკლული რაიან სმიტის დედამ თავისი შვილის მკვლელს წერილი მიწერა თქვენ ახლა გაიგებთ რას ითხოვს ის ადამიანისგან რომელმაც მისი შვილის ოჯახი გაანადგურა წელიწადზე მეტი გავიდა, რაც სმიტების ოჯახი ხადას ხეობაში სასტიკად მოკლულები აღმოაჩინეს. გამოძიებას დასრულდა და ბრალდებულს უვადო პატიმრობა მიუსაჯეს. საქმის მასალების გაცნობის შემდეგ ბევრი საინტერესო დეტალი ვიპოვნეთ, რომლებიც კითხვებს ბადებს, რამდენად ხარისხიანად ჩატარდა გამოძიება. პირველი საეჭო გარემოება. გამოძიების დაწყების დრო. საქმის მასალების მიხედვით ჩარშან 6 ივლისს 112-ში სმიტების მეგობარმა ნაცნობს დაარეკინა. და პოლიცია შეატყობინა რომ ოჯახი არ ჩანდა. სწორედ ეს გახდა გამოძიების დაწყების საფუძველი. უცნაური ის არის რომ საქმის მასალებში გამოძიების დაწყების აღრიცხვის ბარათი და საგამოძიებო დავალებადებს, მაგრამ მათზე 6-ი კი არა, 5 ივლისი წერია. ანუ ამ დოკუმენტების მიხედვით გამოძიება 112-ში დარეკვამდე ერთი დღით ადრე დაიწყო. ამ დროისთვის ოჯახი სამივე წევრი უკვე გარდაცვლილი იყო მაგრამ ამის შესახებ თუ მალხაზ კობაურის გარდა არავინ იცოდა მათ შორის არც პოლიცია მაშინ რატომ დაათარიღა გამომძიებელმა ზვიად უძილაურმა გამოძიების დაწყება 5 ივლისით ამ კითხვაზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ პასუხი არ გაქვცა მაგრამ გვიპასუხა პროკურატურა რომელიც გამოძიებას ედამხედველობდა. პროკურატურის განმარტებით საქმის ნომერში რომელიც მას კომპიუტერულმა სისტემამ ავტომატურად მიანიჭა 6 ივლისია ჩაშიფრული. გამომძიებელმა კი სხვა დოკუმენტები ხელი შეავსო და შეცდომა დაუშვა. რაც შეეხება გრაფას, გამოძიების დაწყების თარიღი, აღნიშნული ივსება მექანიკურად გამომძიებლის მიერ გამოძიების დაწყებისას. შესაბამისად, მოცემულ შემთხვევაში გამომძიებლის მიერ დაშვებულია მექანიკური შეცდომა და გამომძიებელს მონაცემების შევსებისას მითითებული აქვს რიცხვი 5, ნაცვლად 6 რიცხვისა. თუმცა საქმის ნომერი ცალსახად ადასტურებს, რომ გამოძიება დაიწყო 6 რიცხვში. რადგან საქმეს ნომერს ანიჭებს პროგრამა ავტომატურად და მისი მექანიკურად ჩასწორება არის შეუძლებელი. მალხას კობაურის ადვოკატს არ გონია, რომ გამომძიებელს რამე შეეშალა. მისი თქმით, ეს უცნაური ფაქტი სასამართლოზეც განიხილეს. შეიძლება ეს უნებლიეთ მოუვიდათ, რომ აი გონათ რომ 5-ში დაიწყებოდნენ და ზარს აღარ დაელოდებოდნენ, მაგრამ ნუ ვიღაცამ ეგრე დაგეგმეს, რომ 6-ში უნდა დაალოდებოდნენ ამ ზარის შესვლას. უბრალოდ ესე გადაწყვეტეს, რომ ზარის შესვლა უფრო ლოგიკური იყო, გამოძიება რომ დაიწყოთ. ეს არის ჩემი ვერსია, ეს არ არის დადასტურებული ფაქტი. მეორე უცნაური ფაქტი. შინაგან საქმეთა სამინისტროს უცნაური განცხადება. მას შემდეგ რაც მაშველებმა ლორა და რაიან სმიტის ცხედრები იპოვეს, შინაგან საქმეთა სამინისტრომ გააავრცელა ცნობა, სადაც ეწერა. პირველადი დათვალიერებით არც ერთ გარდაცვლილს ძალადობის ნიშნები არ აღენიშნება. მოგვიანებით გაირკვა, რომ მამაკაც თავში ჰქონდა ნასროლი. ბუნებრივია გაჩნდა კითხვა, რატომ განაცხადა შინაგან საქმეთა სამინისტრომ ხაზგასმით, რომ არც ერთ გარდაცვლილს ძალადობის ნიშნები არ აღენიშნებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური დეპარტამენტის ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლის
თავარი სამართლოს უფროსმა მამუკა ჭელიძემ მაშინ ეს ფაქტი ასე ახსნა. როგორ შეიძლებოდა მაშინ მაშველებსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს ზედაპირული დათვალიერებითაც კი ვერ დაენახათ ცეცხლსასროლი იარაღით მიიღებელი ჭრილობა? ამას როგორ ახსნით? კითხვა საკმაოდ ლეგიტიმურია, აგიხსნით უბრალოდ ამოხდა რეალურად 6 რიცხვში ნანახი იქნა ქალბატონის გვამი, რომელსაც არ აღნიშნებოდა არანაირი ცეცხლსასროლი ჭრილობა. 7 რიცხვში უკვე მეორე დღეს აღმოჩენილ იქნა მამაკაცის გვამი შედარებით დაშორებით. მინდა გითხრათ, რომ გვამი საკმაოდ ცხედარი საკმაოდ დასრულებულ მდგომარეობაში იყო, ის ხომ დინარეში თან ეს იყო რამოდენიმე დღით ადრე ჩადენილი მკვლელობა. ვიზუალურად იყო ძალიან, ასე ვთქვათ, ძიმე სურათი ადგილზე, რაც არ იძლეოდა იმის თქმის საშუალებას ვიზუალური დათვალიერება რომ აქ ქონდა საქმე ცეცხლსასროლ ჭრილობებთან. სანამ არ მოხდა მისი დეტალური შესწავლა, ერთგვარი საექსპერტო შესაბამისი კვლევებით, ზედაპირული დათვალიერებით, რა თქმა უნდა, ამის თვისებებია ადგილზე შეუძლებელი. ბატონ მამუკა, თან დინარეში იყო წყალში, მაგრამ თან დასვრილი? დიახ, ეს გულისხმობს დინარის ტალახს და ეს შესაბამის, ასე ვთქვათ, დინარისთვის მახასიათებელ ანუ შლამი და დიახ და საკმაოდ დასრული იყო და სანამ არ მოხდა მისი დეტალური დათვალიერება ვიზუალურად ჩანდა, რომ თითქოს ეს იყო უბედური შემთხვევა, როგორც ქალბატონის შემთხვევაში, როგორც მოგახსენეთ, რთული რელიეფიდან გამომდინარე ეს ვერსია არსებობდა. ჩვენ მოვიპოვეთ რაიან სმიტის აღმოჩენის სამსახველი ფოტო მასალა, სადაც კარგად ჩანს, რომ ცხედარი მართლაც მდინარეშია ნაპოვნი, მაგრამ ის დასრული არ არის. ანუ პოლიციის მაღალჩინოსანმა მეორედაც არასწორი ინფორმაცია გაავრცელა. ჩვენებებში გვამის აღმომჩენი სამაშველო ჯგუფის წევრები ადასტურებენ, რომ რაიან სმიტს თავზე დაზიანება დანახვისთანავე შენიშნეს. მაგალითად, საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის განყოფილების უფროსი ომარ თევდორაშვილი ამბობს: აღმოვაჩინეთ შიშულ მდგომარეობაში მყოფი მამაკაცის გვამი, რომელიც გაჩერებული იყო წყალში, კერძოდ მდინარის შუა ნაწილში. სრულიად შიშველი, რომელსაც თავის არეში ეტყობოდა დაზიანება, მაგრამ რისგან შეიძლებოდა აღნიშნული დაზიანება ყოფილიყო, ჩემთვის უცნობია. ვიზუალურად კი, როგორც მოგახსენეთ, თავის არეში, კერძოდ მარცხენა თვალთან ეტყობოდა დაზიანება და ასევე ეტყობოდა ნაჭდევი ფეხი თავის არეში. იმავე ამბობს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მცხეთის სამსახურის გათვლის უფროსი გიორგი წიკლაური: გვამს აღენიშნებოდა დაზიანება თავის არეში, კერძოდ მარცხენა თვალთან, და ასევე დაზიანებები ფეხების არეში, მაგრამ რისგან შეიძლება ყოფილიყო აღნიშნული დაზიანებები, ჩემთვის უცნობია. ანუ მაშველების სიტყვები არ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებასავით კატეგორიული. შინაგან საქმეთა სამინისტრო კი განცხადებაში ხაზს უსვამს, რომ არცერთ გარდაცვლილ სალადობის ნიშნები არ აღენიშნებოდა. იდენტური დაკითხვის ოქმები: საქმის მასალების გაცნობისას აღმოვაჩინეთ, რომ დაკითხვის დროს სხვადასხვა ადამიანები ერთნაირი წინადადებებით საუბრობენ. თითქმის 100%-იანია დამთხევა ადგილობრივი მაცხოვრებლის, ზურაბ ბენიაიძისა და პოლიციელ ლევან ბულაურის ჩვენებებში, რომლებიც ლორა სმიტის გვამის პოვნასა და მის წყლიდან ამოღებას ესწრებოდნენ. საუბრის ბოლოს ორივეს ხელმოწერაა, რომლითაც ისინი ადასტურებენ, რომ ჩვენებები მათი კარნახითაა დაწერილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ვკითხეთ, როგორ შეიძლება დაკითხვის დროს ორმა ადამიანმა ყველაფერი ზუსტად ერთნაირად თქვას? მივიღეთ ასეთი პასუხი: საქმეში არსებული მოწმეთა გამოკითხვის ოქმები წინა სასამართლოს ხდომაზე დასაშვებ მტკიცებულებად იქნა ცნობილი, რაც მეტყველებს იმაზე, რომ მათი მოპოვებისას არ დარღვეულა სამართლის საპროცესო კოდექსით დადგენილი წესი. ამასთან, აღნიშნული საქმე განხილული იქნა ნაფიც მსაჯულთა მონაწილეობით გამართულ სასამართლო პროცესზე და გამოტანილი იქნა გამამტყუნებელი ვერდიქტი. როგორც ხედავთ, შინაგან საქმეთა სამინისტრომ თავი აარიდა კითხვას და არ განგვიმარტა რა ხდებოდა ამ ორი ადამიანის დაკითხვის დროს, და როგორც წარმოთქვა ორივემ, 500-მდე იდენტური სიტყვა იდენტური თანმიმდევრობით. ასეთი დაკითხვის ოქმები მოსამართლემ წინა სასამართლოს ხდომაზე დასაშვებ მტკიცებულებად ცნო. საინტერესოა, მოსამართლეს რატომ არ გაუჩნდა შეკითხვა, როგორ შეიძლება ორი სხვადასხვა ადამიანი ბევრ კითხვებს პასუხებს ზუსტად ერთი და იგივე წინადადებებით სცემდეს? ამ კითხვაზე პასუხს პროკურატურამაც აარიდა თავი და წერილობით პასუხში მხოლოდ იმაზეა საუბარი, რომ
დაკითხვის ოქმების მიმართ პრეტენზია არავის გასჩენია. ნაფიცი მსაჯულები აფასებენ და გადაწყვეტილებას იღებენ სასამართლოში მოწმეთა მიერ მიცემული ჩვენებების საფუძველზე და არა გამოძიებაში მიცემული ჩვენების საფუძველზე. ნაფიცი მსაჯულები არ ეცნობიან მოწმის მიერ გამოძიების ეტაპზე მიცემულ ჩვენებას. თითოეული მოწმე იკითხება და ჩვენებას აძლევს სასამართლოში, რაც განხორციელდა მოცემულ შემთხვევაშიც. ამდენად, ნაფიცი მსაჯულებისთვის არ იყო და ვერ იქნებოდა ცნობილი მოწმეების მიერ გამოძიებისთვის მიცემული ჩვენება. რაც შეეხება მოწმეთა ჩვენებების მსგავსებას, უნდა აღინიშნოს, რომ ყველა მოწმე ეცნობა მის მიერ მიცემულ და გამომძიებლის მიერ დაბეჭდილ ჩვენებას და მის სისწორეს ადასტურებს ხელის მოწერით. იმ შემთხვევაში, თუ არ ეთანხმება გამომძიებლის მიერ დაბეჭდილ მოცემულობას, მოწმეს შეუძლია შეიტანოს შესწორება და მხოლოდ ამის შემდეგ დაადასტუროს ჩვენების სისწორე ხელმოწერით. ამ საქმის გამოძიების დროს შინაგან საქმეთა მინისტრი, დღევანდელი პრემიერ-მინისტრი გიორგი გახარია იყო. ცადეთ მისთვის გვეკითხა. მისი აზრით, რამდენად ხარისხიანადაა გამოძიებული საქმე, რომელშიც იდენტური დაკითხვის ოქმებია და რისი რამდენიმე მაგალითი სმიტების საქმეში ვნახე. არ მახსოვს თემა და სმიტების საქმე იყო ერთ-ერთი უმძიმესი საქმე, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოიძია ღირსეულად. ერთი წუთით სმიტების ოჯახთან, სმიტების ოჯახის ადვოკატებთან, მათ დეტექტივებთან, ყველასთან, ვისაც კი ამ საქმეში დაინტერესება, ჩვენს პარტნიორებთან, ყველასთან დეტალური გვაქვს, არც ერთი კითხვა არ არსებობდა და ვერ იარსებებს, იმიტომ რომ საქმე არის საუკეთესოდ გამოძიებული. კიდევ ერთი კითხვა. რატომ შეწყდა სამძებრო სამუშაოები 6 და 7 ივლისს? პირველ დღეს, როდესაც მაშველებმა ლორა სმიტის ცხედარი იპოვნეს, საღამოს მამა-შვილის ძებნა შეწყვიტეს. ამას საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის განყოფილების უფროსი ომარ თევდორაშვილი ადასტურებს. ვინაიდან ქალის გვამის აღმოჩენის შემდეგ მალევე მოსაღამოვდა იმ დღეს, ანუ 2018 წლის 6 ივლისს სამაშველო ღონისძიებები აღარ გაგრძელებულა. ვინაიდან მეტეოროლოგიური და რელიეფური პირობები სამაშველო და სამძებრო ღონისძიებებისთვის ხელის შემშლელ გარემოებას წარმოადგენდა და სამაშველო ღონისძიებები უნდა გაგრძელებულიყო მომდევნო დღეს. 6 ივლის სამაშველო ღონისძიებების დასრულების შემდეგ მე და ჩემი ჯგუფის წევრებმა დავტოვეთ ხადას ხეობა. მომდევნო დღეს, ანუ 7 ივლისს, დილის საათებიდან განახლდა სამაშველო და სამძებრო ღონისძიებები, ვინაიდან დაკარგულები იყვნენ წინა დღით გარდაცვლილი ქალბატონის მეუღლე და მათი მცირეწლოვანი შვილი. მაშველებს ამ დროს არ უნდა სწოდნოდათ მამაშვილი ცოცხალი იყო თუ არა, იქნებ ისინი კვლავ ცოცხლები იყვნენ და დახმარება სჭირდებოდათ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ამ კითხვაზე არ გვიპასუხა და მათ ნაცვლად განმარტება ისევ პროკურატურამ მოგცა. სამძებრო სამუშაოები პირველ დღეს შეწყდა გვიან ღამით, ძლიერი წვიმისა და ნალექის გამო. სამძებრო სამუშაოების შეწყვეტა არ მომხდარა მაშველების სურვილით. ისინი იძულებული იყვნენ შეეწყვიტათ სამუშაოები, რადგან ხეობაში დაიწყო ძლიერი წვიმა და ნალექი, რის გამოც შეუძლებელი გახდა სამუშაოების გაგრძელება, რადგან შესაძლოა მაშველებისა და პოლიციელების სიცოცხლეს შექმნოდა საფრთხე. ამიტომ სამაშველო სამსახური იძულებული იყო შეეწყვიტა სამუშაოები. გარემოს ეროვნულმა სააგენტომ მოგწერა, რომ სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის დელტას ამინდის რადარების მიხედვით, რომელიც ყოველი ღრუბლის გადაადგილებას სწავლობს, რადარების მონაცემების ანალიზი უჩვენებს, რომ ხადას ხეობაში ნალექების შესაძლებლობა ასეთი იყო: 6 ივლისს 12 საათიდან და 53 წუთიდან 17 საათსა და 59 წუთამდე ზომიერი დრო გამოშვებით ძლიერი წვიმა. ანუ 6 ივლისს საღამოს 6 საათის შემდეგ ამ დოკუმენტის მიხედვით ხადას ხეობაში არ უწვიმია. მაშინ რატომ ამბობს პროკურატურა, რომ ძებნა წვიმის გამო შეწყდა? ეს დოკუმენტი არ შეიცავს მონაცემებს ამინდის პროგნოზის შესახებ უშუალოდ იმ ტერიტორიაზე, სადაც ჩადენილი იყო დანაშაული და მიმდინარეობდა სამძებრო სამუშაოები. შესაბამისად, იგი არ ასახავდა ზუსტ ინფორმაციას. ამიტომ მე ვფიქრობ, აი ესეთი მსგავსი მიდგომებით უამრავი კითხვის ნიშანი გაჩნდა აღნიშნულ საქმეზე, რომელიც კვლავ პასუხი გაუცემებელია. ფიქრობთ, რომ შესაძლოა მათი ქმედება იყოს განსაცდელში მიტოვებას ან ახლოს? ისეთ რა არის? მე არ მინდა დაუშვა, რომ ეს ესეა, იმიტომ რომ
მე ჯერა რომ მაშველების იქ ყოფი ადამიანების რომლებიც მართლაც და მოწადენებული არიანო თავისუფლო მოვალეობა პატიოსთან კეთილშინა შეასრულონ, მაგრამ ფაქტი მეორეს მეტყველებს, რომ შესაძლებელია, ანუ კითხვასა შეიძლება ჩემი ესე ვთქვათ არაპროფესიონალური შეხედულების გამო, იმიტომ რომ მე მაშველი არ ვარ, რომ ხომ არისო დაგვიანებული ეს პროცედურები. კიდევ ერთი დეტალი, ძებნა მეორე დღესაც შეწყდა, ამჯერად მოსაძებნი მარტო 4 წლის ქეილები იყო. მეორე დღეს ხადას ხეობაში აღარ უწვიმია და ძებნა მაინც შეწყდა. მაშველებმა ხომ არც მეორე დღეს იცოდნენ ის ცოცხალი იყო თუ არა. გამოდის რომ ძებნა მეორე დღეს მხოლოდ სიბნელის გამო შეწყდა. როგორც ჩანს ამ საქმის ირგვლივ კითხვები გარდაცვლილი რაიან სმიტის დედასაც აქვს, რომელმაც მალხას კობაურის ადვოკატის თქმით უადო პატიმარს უკვე მეორე წერილი გამოუგზავნა. ადვოკატი ამბობს, რომ ჯერ წერილი არ უნახავს, მაგრამ იცის მისი შინაარსი. ლის სმიტის წერილი შეეწერა ესეთი რაღაც, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ იგი პატიობდა მახლას კობაურს, თუ მან ჩაიდინა აღნიშნული დანაშაული. თუ არ ჩაიდინა აღნიშნული დანაშაული, კობაურს თხოვდა დახმარებას და ესე ვთქვათ შველას, თუ ვინ ჩაიდინა ეს შემზარავი დანაშაული. ორი გარემოებები სმიტების საქმეში კიდევ ბევრია. მამხას კობაურის ადვოკატები მასალებს სტრასბურგის სასამართლოში გასაგზავნად ამზადებენ. სამეგრელოში გარდაცვლილი მამაკაცის ძმა და შვილი ერთდროულად მოითხოვენ საფლავის გათხრას და ცხედარზე ახალი ექსპერტიზის ჩატარებას. გარდაცვლილის ძმა ამბობს, რომ მამაკაცი მისსავე შვილმა მოკლა და მოწმეებსაც ასახელებს, რომლებმაც საკუთარი ყურით გაიგონეს, როგორ საუბრობდა ის მამის მკვლელობაზე. შვილი კი ამტკიცებს, რომ მამამისი უბედური შემთხვევის შედეგად დაიღუპა, თერმულ წყლებში ჩავარდა და ცოცხლად მოიხარშა. დაპირისპირება ნათესავებს შორის ისე გამძაბრდა, რომ ფიზიკურ ძალადობამდე და ციხემდეც კი მივიდა. ახლა ორივე